გამარჯობა. პატარა შესავალი მინდა გავაკეთო თვითონ YouTube-ის შესახებ. ჩემი არქის ვიდეოები მინდა გითხრათ, რომ მთლიანად თავიდან ბოლომდე არის ჩემი შექმნილი, ანუ სცენარი, გადაღება, მონტაჟი და ყველაფერი ის, რაც პატარა შემეცნებითი ფილმების გაკეთება შეიძლება, ყველაფერს ვაკეთებ მე ჩემით მარტო. Ამიტომ გთხოვთ ხოლმე ყოველთვის, რომ უბრალოდ მარტივად დააფასოთ ჩემი შრომა და ეს ძალიან ადვილია. თქვენ უბრალოდ გჭირდებათ დაალაიკოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხი, დაწეროთ თქვენი სურვილები, თუ რასე რა თემაზე გსურთ მომავალში რომ ვისაუბროთ. მხოლოდ ეს არის, იმიტომ რომ YouTube-ის ალგორითმი აძლევს პრიორიტეტს ისეთ ვიდეოებს, რომლებსაც აქვთ ბევრი ლაიკი, ბევრი კომენტარი და რა თქმა უნდა, თუ არხი ბევრ ადამიანს აქვს გამოწერილი. ამიტომ ახლა ვერ რომ დასვათ ლაიკი, ძალიან კარგი იქნება ავანსად. Ну, თუ არ მოგეწონებათ, ყოველთვის შეგიძლიათ ამ ოპერაციის უკან დაბრუნება იმავე ღილაკზე თითის დაჭერით. ის ფილმები და ის ვიდეოები, რომლებიც მე მაქვს საქართველოს შესახებ გადაღებული, უფრო მეტად პოპულარულია მაყურებლებში, ვიდრე ის ფილმები, რომლებიც მე ჩემი მოგზაურობებისას სხვადასხვა ქვეყნებში გადავიღე. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ესეთი მოკლე ფილმების სერია გავაკეთო საქართველოს იმ ბუნების ძეგლების შესახებ, რომლებიც ნაკლებად არის ცნობილი. და მინდა დავიწყო ეს სერია საქართველოს მღვიმეებით. საქართველო ძალიან დიდარი არის ეგრეთ წოდებული კარსტული გამოვლინებებით. კარსტი გახლავთ კირქოვან, ძირითადად კირქოვან ქანებში გამომუშავებული სიღრუეები. ამ სიღრუეების გამომუშავება ხდება წყლის მეშვეობით. კირქვა წარმოადგენს მილიონობით წლების განმავლობაში იმ ადგილებში, სადაც კირქვები მოიპოვება, არსებული თბილი ოკეანის ფსკერს. ამ ფსკერზე ილექებოდა ტრილიონობით მოლუსკების, ძირითადად ნიჟარები. ნიჟარაკი მოგხსენებათ, შედგება კალციუმის ბიკარბონატისგან და სწორედ ეს კალციუმის ბიკარბონატისგან აგებული ქანები ძალიან ადვილად იშლება წყლით. და ამიტომაც არის, რომ სწორედ ჩვენ მღვიმეები ძირითადად გვხვდება დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ აქ არის ძირითადი მასივები კირქოვანი და ასევე აქ არის უფრო მეტი მდინარეები ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში. ეს არის ძირითადად ზემო იმერეთი, სამეგრელო, სვანეთი, რაჭა, ლეჩხუმი და რა თქმა უნდა საქართველოს მარგალიტი, აფხაზეთი. საინტერესო ფაქტია, რომ დედამიწაზე აღმოჩენილი მღვიმეებიდან ყველაზე ღრმა, 4 მღვიმე ვერტიკალში ღრმა, განლაგებულია საქართველოში, კერძოდ აფხაზეთში, არაბიკის კირქოვან პლატოზე. ესენია ვერეუკინის მღვიმე, რომლის სიღრმე არის 2212 მეტრი, კრუბერას მღვიმე 2199 მეტრი, სარმაზ მღვიმე 1830 მეტრი და თოვლიანი მღვიმე 1760 მეტრი. რა შეეხება თოვლიანის მღვიმეს, რომელიც ბზიფის ქედზეა განლაგებული, მისი საერთო სიგრძე არის 40 კილომეტრი. აქ ძალიან დიდი ხნის წინ, ქვედა ცარცულ პერიოდში, შუა ცარცულშიც და ზედა ცარცულშიც, დაახლოებით ეს არის 150-დან 66 მილიონ წლამდე, ჩვენ წელთაღრიცხვამდე, არსებობდა თბილი ოკეანე, რომელიცშიც იყო კუნძულებიც და სწორედ აი ამ კუნძულების ნაპირებზე დადიოდნენ სათაფლიის ცნობილი დინოზავრები 125 მილიონი წლის წინ და სწორედ აი ესეთ ადგილებში ხდება კარსტის გამოვლინება. პირველ რიგში ეს არის ალბათ სათაფლიის მღვიმე, ახალი ათონის მღვიმე, რომელიც აფხაზეთში მდებარეობს, რა თქმა უნდა პრომეთეს მღვიმე, რომელიც 83 წელს აღმოაჩინეს გეოგრაფიის ინსტიტუტის ექსპედიციამ და დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე კეთილმოწყობილი და ესე შთამბეჭდავი მღვიმე და ალბათ ძალიან ბევრი ნამყოფი ხართ ამ მღვიმეში. მე ორი სიტყვით შევეხები იმ მღვიმეებს, სადაც არქეოლოგიური კვლევები მიმდინარეობს. ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისიდან ბევრი მკვლევარი სწავლობდა იმერეთის მღვიმეებს.
მათ შორის იყო ჩემი მეგობრის არქეოლოგის ნიკა თუშაბრამიშვილის მამა დავით თუშაბრამიშვილი. შემდეგ უკვე ნიკამ გააგრძელა თავის ჯგუფთან ერთად ეს კვლევები და ძალიან ბევრი საინტერესო მღვიმე აღმოჩნდა, რომელიც იყო დასახლებული როგორც პირველყოფილი ადამიანებით, ასევე ნეანდერტალელებით. ნეანდერტალელებზე ალბათ ცალკე ფილმის გაკეთება შეიძლება, ეს ძალიან საინტერესო ჯგუფი არის ჩვენი გვარის, ჰომოს გვარის, ჩვენ მოგეხსენებათ ვართ ჰომო საპიენსები, ანუ გონიერი ადამიანები და არსებობს ასევე ჰომო ნეანდერტალენზის, რომლებიც ასევე ძალიან გონიერები იყვნენ. გამოქვაბულს როგორ წესი ხმარობენ ხოლმე იმ შემთხვევაში, თუ ეს სიღრუე კლდეში გაკეთებული არის ადამიანის მიერ. ნუ გამოქვაბულები ჩვენ გვაქვს ყველაზე ცნობილი ესეთი, ეს გახლავთ ვარძიის, ვანის ქვაბების, უძველესი უფლისციხის გამოქვაბულები, ასევე დავით გარეჯი, ადამიანის მიერ შექმნილი. მაგრამ უკვე ის, რასაც ბუნება ქმნის, ეს გახლავთ მღვიმე. არანაკლებ საინტერესოა ჩვენი რაჭის მღვიმეები, სამეგრელოსი, მაგრამ ყველაზე მეტად ესეთი ათვისებული მაინც გახლავთ წყალტუბოს მღვიმოვანი სისტემის მღვიმეები. მათ შორის ესეთ ყველაზე საინტერესო არიან, თქვათ, იგივე მელოურის მღვიმე, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე გრძელ მღვიმედ ითვლება. გავლილი მანძილი ამ ეტაპზე არის, თუ არ ვცდები, 7 კილომეტრი. და სწორედ მელოურის მღვიმის ექსპედიციით დავიწყებთ ჩვენ ფილმს. დიდი ნაწილი მელოურის მღვიმისა გავიარეთ. ეს არის კოლოსალური ზომის დარბაზები. მასში არის აღმოჩენილი მღვიმის დათვის უკვე გადაშენებული ესეთი სახეობის ძვლები, ხამურები და ასე შემდეგ. ამ ფილმს პირველ ფილმად შემოგთავაზებთ სწორედ მელოურის შესახებ ექსპედიციას. საკმაოდ ბევრი მღვიმეა, რომელიც მართლაც ყურადღებას იმსახურებს და ალბათ სამომავლოდ საქართველოს ტურისტულ ესეთ მარშრუტებში ჩაჯდება. მე ვახსენე ნაღვენთი ფორმები. ნაღვენთი ფორმები ეს გახლავთ სწორედ კალციუმის კარბონატის გამოლეკვის შედეგად. აი ისევე როგორც ვთქვათ, ყინულის ბოლო ყველას გინახავთ და გინახავთ როგორ წარმოიქმნება, არა? ეს წყალი ჩამოდის, ნელ-ნელა იყინება და ეს ბოლო იღებს ესეთ ფორმას. ზუსტად ანალოგიური, ოღონდ გაყინვის გარეშე, ანალოგიური პროცესი მიმდინარეობს სტალაქტიტების, ანუ ზემოდან ჩამოშვებული კირქოვანი ლოლუების შექმნისას. ანალოგიური რა ხდება, როდესაც ქვემოთ ეს წვეთები ეცემა, ქვემოდან ამოიზიდება სტალაგმიტები. რაღაცა პერიოდის შემდეგ სტალაგმიტის სისტემის ბოლო არის, ასე ვთქვათ, როდესაც წარმოიქმნება სტალაგნატი, ანუ როდესაც ეს ორი ღერძი შეუერთდება ერთმანეთს და წარმოქმნის ერთმთლიან სვეტს. არის ასევე სხვადასხვა ნაღვენთი ფორმები, მაგალითად ჰელიქტიტები, რომლებიც ძალიან საინტერესოა თავისი წარმომავლობით. მათ ესეთი ჩამოშვებული ფორმა კი არ აქვთ, ისინი იღებენ რაღაც ასეთ განსაკუთრებულ, რაღაც მოღუნულ, თითქოს გრავიტაციის კანონის საწინააღმდეგოდ. არის ასევე ეგრეთ წოდებული ფარდები, კირქოვანი ფარდები, რომლებიც ხშირად გამჭვირვალეა, ხოლმე იმდენად თხელია ეს ფარდები. ასევე არის გაქოვებული ჩანჩქერები და უამრავი სხვადასხვა ფორმა. ამე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ძალიან ბევრი საინტერესო მღვიმე აღმოჩნდება კიდევ საქართველოში. აქვე არ შემიძლია არ ვახსენო ჩემი ძალიან კარგი მეგობრების, ქუთაისელი მოგზაურების, სპელეოლოგების, თავგადასავლების მაძიებლების კლუბის თეთნულდის მიერ აღმოჩენილი ძალიან საინტერესო და უნიკალური მღვიმე, რომელიც ნაქერალას უღელტეხილზე ტყიბულის რაიონში მდებარეობს. ირაკლი ჯულაყიძის მეთაურობით ჩავიდნენ ამ მღვიმეში და არჩილ გეგენავამ, ძალიან კარგმა ფოტოგრაფმა, პირველი ფოტოები გამოაქვეყნა, რომელშიც აღმოჩნდა უნიკალური ნაღვენთი ფორმები, რომლებიც გავსი არსებობს დედამიწაზე, მაგრამ ეს ისინი არის ძალიან პატარა ზომის. ეს გახლავთ წყალში ჩაშვებულ ესეთ სტალაქტიტებზე ბურთის ფორმის ძალიან ლამაზი წარმონაქმნები. რაც შეეხება ტურისტულ პოტენციალს, რა თქმა უნდა, ეს ყველა სილამაზე ესთეტიკურად ძალიან მომხიბვლელია, შთამბეჭდავია, მართლაც როდესაც შედიხარ თუნდაც იგივე პრომეთეს მღვიმის აი მუზარმაზარ დარბაზებში, თქვენ ხედავთ რაღაც წარმოუდგენელი ზომის დარბაზებს, რომლებიც ამოსებული არის აი ულამაზესი ფორმებით. მღვიმეებში მოგეხსენებათ, არის მუდმივი ტემპერატურა.
Zamtarşı da zapkulşit, akariz da aklı tertmetiden totmet gradusamda gaçın huymes bizim de var eobas. Akariz zalyen magali sinest. Sunt kuysas, ays mudmivi temperatura da ays sineste kmeniz erdguar nazavs, romelits zalyen dade bitat mokmedeps adamiani sasunt sistemebzets. Da nervul sistemazets. Nervul sistemaze aseve dade bitat mokmedeps is rom Kuymeci aris idealuri siçume da aseve aris idealuri sibinel. Aset binel adgils, aset çum adgils, tu dinari argadis ratkonda tu pevri halki araris, tkuen dedam için sürgüze suagan verin axat. Magram es kvella peri ertat, aseve kmenis im problemeps romlebiz şiç speleologs uxteba muşaoba. Speleologs muşaoba zalyan rtulia, განსაკუთრებით თუმ ღვიმე გამოკვლეული არ არის. Სპელეოლოგიას ეძახიან ალპინიზმის უღმა. Ანუ ალპინისტები თუ მთაში ადიან, სპელეოლოგები მიწის სიღრმეში ჩადიან. Და სწორედ აი ეს შეხამება, ვთქვათ, დაბალი მუდმივი ტემპერატურა, ეს მაღალი სინესტე, სრული სიბნელე და სრული სიჩუმე ძალიან ხშირად სულად მოქმედებს ხოლმე ადამიანზე, თუ იგი არ არის მომზადებული. Ასევე ძალიან დიდი რისკი არის იმისა, რომ ადამიანმა უკან ვერ გამოაღწიოს, იმიტომ რომ იმდენად ეს ხო არ არის რაღაც იდეალური გვირაბი, ეს გახლავთ ლაბირინთული სისტემა. Და თუ თქვა სპეციალური აღჭურვილობა არ გაქვთ, არ გაქვთ სპეციალურად ესეთ გამოცდილი სპელეოლოგი არ ხართ, არავითარ შემთხვევაში მარტო მით უმეტეს და ჯგუფთან ერთადაც არ უნდა ჩახვიდეთ მღვიმეში. Რა შეეხება ჩვენს ექსპედიციებს წყალტუბოს მღვიმეებში, ეს ექსპედიციები ჩატარდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის დაფინანსებით. Ჩვენს ექსპედიციას ხელმძღვანელობდნენ ძალიან გამოცდილი სპელეოლოგები, დაივერები, მაშველები, ამირან ჯამრიშვილი, ვალერი ბარბაკაძე, გუჯა ჯამრიშვილი. Გუჯა ტრაგიკულად დაიღუპა რამდენიმე წლის წინ მარტვილის ხეობაში, როცა სხვისი სიცოცხლის გადარჩენას ცდილობდა. Სწორედ გუჯა გვასწავლიდა თოკების გამოყენებას, თუ როგორ უნდა დაგვეცვა თავი მღვიმეში, და უბრალოდ ეს იყო ადამიანი, რომლის გვერდითაც ძალიან დაცულად გრძნობდი თავს. დღეს შემოგთავაზებთ ფილმს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მღვიმის, მელოურის მღვიმის შესახებ, რომელიც, როგორც მოგახსენეთ, ერთ-ერთი ყველაზე გრძელი არის ჯერჯერობით გამოკვლეული მღვიმეებიდან. Არ არის გამორიცხული, რომ წყალტუბოს მღვიმეების და ამას ადასტურებს ზოგიერთი მონაცემი, რომ ეს მთლიანად იყოს ერთი მთლიანი სისტემა. Უბრალოდ არის რაღაც ადგილები, სადაც თქვა კედლები ჩამოქცეულია, გასასვლელი არ არსებობს. ზოგ ადგილას გზას გიღობავთ მიწის ქვეშა ტბა. მღვიმე მოგახსენებათ, ეს არის დახშული სისტემა, ისევე როგორ თქვა, აი სახლში რო აკვარიუმი გვაქვს, დახშული სისტემაა და მასში რაღაც ახალი ელემენტის, მაგალითად იგივე ორპირი გაკეთება, სინოტივის დაცემა, ტემპერატურის აწევა, ყველაფერი ეს იწვევს ეკოსისტემის, ნუ უფრო გეოსისტემის მორღვევას. Და საბოლოო ჯამში შეიძლება მღვიმემ არათუ პირვანდელი სახე დაკარგოს, არამედ საერთო დეგრადაცია განიცადოს და საერთოდ საინტერესო აღარ გახდეს არავისთვის. ახლა კი ვნახოთ ფილმი მელოურის მღვიმის შესახებ და ისევ გთხოვთ, არ დაგავიწყდეთ ლაიკის დასმა და ჩემი არხის გამოწერა, თუ გამოწერილი არ გაქვთ, და რა თქმა უნდა კომენტარის დაწერაც. Არა, ეს არის მოაჯირი წეღა თეთრი იყო. იმდენი ეძახე იყო, ვეღარ ჯდება ფეხზე. ამ ფეხით მოვიდები ჩართად რა. კიდები ჩართე ცოდოა და რუსი. ბარემ. ბიჭო, რა წვიდა ამ ასფალტზე ხი? ასტანდოვი. რატი? ფედერაცია. მე ხავარ სოფელ მელოურში და აქედან მივდივართ გამოქვაბულს. მღვიმის ჩასასვლელი 8-10 მეტრის სიღრმის ჩაქცევითი ძაბრის ფსკერზე იქნება და გიგანტური კირქვის ლოდებში 15 მეტრის სიღრმემდე ეშვება. გამოსასვლელი წინ არა, აქ არსებობს. არა. არ ვერ ვიპოვია ჯერ. ეხლა თუ ვიპოვეთ, გავძვრებ.
ესეც მელორის გემის შესასვლელი. ეს არის მელორის შესასვლელი გემში. გვიმის შესასვლელი დარბაზული ნაწილი მშრალი. წყლის მუდმივი ნაკადი კანიონისებური მონაკვეთისთვის არის დამახასიათებელი. გვიმეს გააჩნია მრავალი უცნობი დერეფანი და განშტოება, რომელთა შესავლა დამატებითი კვლევის საგანს წარმოადგენს. სიო შეგვიძლია წავიდეთ? წავედი ჩვენ რელერა გობენდიგო. ხო, ერთი რამე დაიმახსოვრეთ. სპელეოლოგ ალპინისტებს აქვთ 4 წერტილი, 2 ხელი და 2 ფეხი და სპელეოლოგებს აქვთ 5 წერტილი. ანუ ერთი ტრაგედი დაემატება. არ დაგავიწყდეთ. არ მოფთხილდი. კარგი, აგერ გამოვხდი. ვიაროთ, ვიაროთ. ო, რა კარგი განათება. ვიარეთ, ვიარეთ. აქტივ. შენ გადიხარ, მე გავდივარ, შენ მომწოდი მე მე. დასაწყისში ღვიმეში გადაადგილება შედარებით რთულია. მაგრამ იმის გამო, რომ ღვიმე გამოირჩევა ნაპრალთა ხშირწელი, მათი გადაკვეთის ადგილებში ვრცელი დარბაზებია წარმოდგენილი. მაშინ მან დავდგები. აი, ეხლა ერთი ფეხი აქეთ, ერთი ფეხი აქეთ. და ხელები, ტანის გაჭიმული, მოდი აქეთ ფეხი. სრიალობს. სრიალობს? დაჯექი. აი აქ შიგნი, დაჯექი, დაჯექი. ჩამოიწია დაჯექი. აი ვсё. ძალი ფეხი გამოვიდა, უკვე მოძრაობს. ბიჭია, ბიჭი! გამოვიდა, გამოვიდა ბიჭი. დაჯექი ისე ისე. ისევ დაჯექი მაქსიმალურად. ქეთა შენ ახარ? კი. მოდი, მოდი, მოდი ეგრე. რუგეშინი აგერვა. ეს ფეხი ის. აი, დაჯექი რუგეშინია მეცეში. აი, აი, კარგი. ეს ფეხი უნდა გააჩერო. ეხლა 10. სულ გამოვიდა 2. და მეორე ეს ფეხი უნდა დაგაია. აი, ბიჭი. პირველი შესასვლელი დარბაზის სიგრძე 80 მეტრია. დარბაზი მდიდარია ნაღვენთი ფორმებით. აქ წარმოდგენილია როგორც სტალაქტიტები, ასევე სტალაგმიტები. ხო? აჰა. რომელი ღვიმეა ხო? ქეთა წამოდი, ქეთა. შუაში მოდი ჩვენთან ერთად. იქ უნდა შეძლე ის უარი, შემოსაძლებელი. და უნდა ჩაძლები და ზომა ესეთია. ანუ ცენტრაშობი. აი ხა ერთ წამი ვიღებ. გამურებს ვიღებ? ხო. სიგოთ. ანუ კანდი. ეს არის ესე იგი ტლიანი ფენა. ჩვენ გადავიდეთ. ერთ წამი. გაგინათოთ? გაბა გაანოთ. ეს წამი და. არომატი. რამდენი? შენ ჩვენთან უნდა იყოს, შენ აკასაბი. და რა ქარი? ისი და შორიდან გადაიყეს. ძლები როგორ ჩანს? აი ძალიანაც ფენა. მასიც არის განამარხებული. ბატონო. 10 წელიწადში რო ანათ რაღაც იმაში. თან თან თვითონ კილოებში გორია თავიდა, ნუ მაშინ რა. ბავარია სნაიპერი არ გეკონოს. ხო. ეს ის პროვიზორი აქეთ. მალა. ახა. ხო. შენ რა გაკეთე? პროვიზორი პროვიზორი ნახოთ ვინა. გასე. Ну, кто? Сейчас мама. Я варила проектор эску. Вот барзаки взялся, что? А, Бену марате ты из-за гауна. Той гауна. Васико гауна. Э, сарим тлеянат, она ромочит царе злеве. Наймагалтат эс. Этуалия, ай эс. Эгетуалия. Чакоебуле этуа. Чакоебуле, чакирулия. Ну, ეგაც რაღაცა.
თავის ქალას ნაცვლს აქვს. ეს მეგონი სატვინი კოლუფია ტვინის სიმცეთ. ხო, ეგენი გადა. დარბაზის შუა ნაწილიდან ვიწრო კანიონისებური გადასასვლელიდან გადავდივართ მეორე გრანდიოზულ 62 მეტრის სიმაღლის დარბაზში, რომლის სკერიც მოფენილია უზარმაზარი ლოდებით. გადა, ჩავარდა. სიცინათელები ვითახოთ რა. ძალიან კარგი. ვეშვებით დაახლოებით 10 მეტრით დაბლა და ლოდნარში არსებული ვიწრო გასასვლელებით ხვდებით მესამე დარბაზში. მანძილი ღვიმის შესასვლელიდან დარბაზამდე 220 მეტრია. საიდანაც ხმა მოგდის? ხალხზე გა, ო, აი კარგია. ორი ამ და იცი სადა, აი გოია, მე მგონი ყვითელი კეპკით, აი გოია მე ხო. მანდმინეცი ცენტრი. დადნო ამირან. აუ. ერთი ორი სიტყვით გითხარით, ახლა სად შევდივართ, სად მივდივართ? ეხლა გამოვედით მეორე დარბაზში და გადავდივართ ერთ დიდ დარბაზში, რომელიც ძერდება მე იმით კანიონი. ხო, მიწის ქვეშა კანიონი. ეხლა გამოვლილი გვაქვს რამდენი მეტრი? რამდენი მეტრია? ლაშა გამოვლოთ 353 მეტრი. შემოსასვლელიდან 253 მეტრი გვაქვს ხოლოდ გამოვლილი. დარბაზის მაქსიმალური სიგრძე 120 მეტრს აღწევს. მაქსიმალური სიგანე 47 მეტრს, ხოლო სიმაღლე 20 მეტრს. სკერი აქ დაფარულია ლოდნარით. დარბაზის ბოლოს სპელეოლოგების წყაროსთან იწყება რამდენიმე კილომეტრიანი კანიონი. მელოურის მღვიმეში ჰაერის მკვეთრი მოძრაობა ვიწრო ნაპრალებსა და ქვედა სართულზე იგრძნობა. გააჩნია რამდენიმე ჯერ კიდევ უცნობი გაგრძელება. მეორე ტურისტული მარშრუტი გულისხმობს ზემოთ აღნიშნული პირველი ტურისტული მარშრუტის სრულად გავლას. იგი გრძელდება კანიონისებურ ხეობაში, რომლის სიგრძეც დაახლოებით 4 კილომეტრამდეა. აქ ხვდება სხვადასხვა ნაღვენთი ფორმები. კანიონში გაედინება მუდმივი ნაკადი, რომელიც გზადაგზა ჩქერებსა და ჩანჩქერებს ქმნის. ნაკადი საბოლოოდ დიდი ზომის დარბაზში უზარმაზარი ლოდების ქვეშ იკარგება. მარშრუტი ძნელი გასავლელია, აუცილებელია პროფესიონალი გამყოლი. ბუმრობა იქით იყვეს და მელოური მართლა არის ისეთი მღვიმე რა, სპელეოლოგების თვითონ აი ნაკლობისთვის გამოსადებია. ანუ სპელეოლოგები ხარ უკვე. კარგად იყავით, ჯამთელა და ბედნიერა. მეც ხელი მოგვიმართეთ სუპერი. ფოტოები ვიდეო რო აკავა. ოჭარ ხარ და აბა. აბა ვაჩის. ეთილი იყო ჩვენი ფეთი. და გაუჭე ჩამოსულიყო. აუ რა გადმოვიდა? ერთი თავსაფური. 400 მეტრი სიგრძეზე ვიყოფებით იქის ქვეშ. სიგრძეზე არა, სიგრძეზე. 425 მეტრი გადმოვიდა.
ეს დარბაზი არის პელეოლოგების წყაროები ამ დარბაზში. ეს ყოველთვის აქცამ ხოლმე დაწერა პელეოლოგი. ღვიმის გასავლელად საჭიროა 10:12 საათი. მესამე მარშრუტის გასავლელად საჭიროა ღვიმის მეორე დარბაზამდე მისვლა. საიდანაც დარბაზის მოპირდაპირე მხარეს მდებარე 12 მეტრიანი იოლა დასავლელი საფეხურების შემდეგ გადავდივართ მიწისქვეშა მეანდრირებულ კანიონში. ამის შემდეგ ხდება 30 მეტრიანი ვერტიკალური საფეხური, სადაც ვეშვებით თოკებით. კანიონის სიგრძე 1.5 კილომეტრია. დარჩენილი მონაკვეთი შედარებით ადვილი გასავლელია. დააგინდა ეხა ერთ ფერში მოჯდება ორივე. ერთასაც გადავდით აუცილებლად. მარჯვნივ მიდი ხო? გამოსვლა. აუ, გავცდი. Sağ ol. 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 Sağ ამდენი ჩავედით, იმდენი ამოვედით. გავიწვარე? ასა, ბატონო. იქ დამჭა რაღაცები ამოვიტანო? აბა რამდა? შე რა დაგჭა? არა, ამოვიტანო. აა, ოი, ჩვენ ისინ, ხო. ამოი, ამოვა. იარე. გემიდან ამოსული ბედნიერი ხალხი. Sana ferhadi çağırdım. Ferhadi çağırdım. Gare daktan isleyen yamindi. Suyumuz. Çağ ödedi. Çağırdı çağırdı ama ödedi çiğdiz nakhiyatı.